Nu uite, dar și eu, dar ți-am luat o urătoață. Gamarcuk. Gamarcuk, aici. Rogor akhan. Kargat, madlobt. Ქვეროგორ ბრძანდებით? Ეს რაღაცნაირ ფერებში ვარ. ფერებში კი არა, ნახე რა ხდება დეკორაციაში. ახალი წელი ახლოვდება. როგორც იქნა გათბობა ჩაგვირთოვანო. გაზი მაინც ვერ შემოიყვანა, მაგრამ შეშაზე ვარ. აი შეშაზეა, მე მეგონა გაზი ქონდა შეყვანილი ბუხარში. არა, ეგ საერთოდ ვიდეო სიგნალია. YouTube-დან მოდის. კარგია. ათქოს სხვათა შორის. რაღაცნაირად რო უყურებ, გონია რომ გაზი შემოიყვანა. სულ სუხარია. როგორი ბუხარია, ცი პლაცებო ბუხარია. როგორი? პლაცებო. აი, არ გათფობს, მაგრამ გგონია რომ გათფობს და თვები. ა. ხო, კარგად ახსენე. ხო, ეს იგულის ხმე უფრო სწორად. იმისთვის საკმარის. რა შვებით? 1-7-1 კვირა დარჩა და ახალი წელი, ხო? 8 დღე რა. ხო. გაქვს რომ გეგმები? გეგმები? ამ 8 დღეზე? ხო. ისეთი კონკრეტული არა. ნა, მოკაჩო წელი ამ 8 დღეში რა. ეს მილიარდი მაქვს დასახარჯი და აქედან რო გავალ, უნდა დავიწყო. აქვე დაგახარჯინებთ თუ გინდა. აქ მილიარდს. უპრობლემოს. გაზი გვაქვს შემოსაყვანი. ეტარას. გაზი თურქმენეთიდან მოკლავ. მე სხვა გზა არა. სხვა რა და გაზი ვერ მოხდება. წეს ყველას დიდი თევზი რა დაიჭირა. სამხრე. წელს სხვადასხვა დიდ თევზებში რეზულტატიური არ ვიცი. ისევე როგორც ინა ხუთწაჭი. იმის წინა. ამ ყველაზე დიდი რა დაიჭირეთ? ჩექმა. არა, წელს დაიჭირე ლოქოები, ესები, მომცრო ლოქოები. აი ზომით რა მხელა? აი ესე ამხელა. მაგრამ ამხელა ლოქო წონით პატარაა. ხო, თანთალაკუდი რო აქვს, მაგის ხარძი არის მაგხელა. და წინ დიდი თავის. ხანდე კინძმარში. არა, გაუშვით. სორს შვებით თქვენ ისე რა გვერდით. ჩვენ ცეგრე რო ნადირობთ, იმ ცხოვრებს უშვებთ. მაგ ეგ სურათი ნანახი. რო გადაიღეთ ხორთან. გაუშვით ხო? კი, აბარა. გაუშვით და თვითონ გაიქცა. შენთვის? ჩემთვისაც ხო ესეთი რაღაც განსაკუთრებული ისეთი არაფერი არ მომხდარა 2014-ში თუ რამდენი ტურნირი მოიგე ჩოგბურში? არც ერთი არ მითამაშია, გადავწყვიტე რომ 2015-ამდე. აა, ის არა. დიდ სპორტს შეეშვა. პაუზა. ხო, როცა ტურნირები არ ვითამაშე, იმიტომ რომ ვერ ვთამაშობ. მიუხვდი ახლა, ვერ ვთამაშობ კი არა, მე რაღაცა ტურნირებს ვერ ვამუღამებ. შედეგებს ვერ აღწევ, მაგის მაგინდა და ხო. ხო, ვარჯიშზე, ესე იგი, არ გამეკაროთ. ტურნირი იწყება და რამე მართება არ ვიცი. მე წელს არც ერთ ტურნირზე არ გავსულვარ სათევზაო ტურნირები მაქვს ქვედაობაში. რაღაც ფორმაში არ ვიყავი. ხო, დაიწყე. მომავალი წლიდან მე ცეგრე 15-დან ვაპირებ რა. წელს 15-ში, წელს რა 15-ში გავხდები 40-ის და 40-დან უნდა ვეტერანებს შევესიო. უი, 40-ის ხდები? აბა. იმა როგორ გამოიწვია? ეხა ნახდა თქვენ კითხავენ. რამხელა ნერწყი გადაყვა. თქვენ არაფერ სპორტში არ ხართ ჩართულები? როგორ არა? სათხილამურო, აიღე. ავიღე მეორე. სამოყვარულო ფეხბურთი. თანამშრომლებთან და მეგობრებთან ერთად სხვადასხვა ეზოებში. კარგია, ხულინობა ერქვა ჩემ დროს მაგას ბავშვობა. რომელიც ბოლოს დალევით მთავრდება. უბრალოდ იწება იმიტომ ფეხბურთი რომ გაგრძელდეს დალევით. ნუ ახლა ეგ. დალევით რა? ნუ ის ცნობილი ფეხბურთელია, იმის პრიზები ნანახი მაგ. მე საქართველოს ნაკრების ყველა თამაშზე ვიყავი წელს, მაგრამ სანხაცლო გადაცემა და არ გვინდა ახლა. იქ რები ნახის კარგი წელი იყო. ნუ 2014 ესეთი ნორმალური წელი იყო, ხო? არაფერი არ დაგვეწუწუნება პრინციპში. ტერი არ დაგვსხმია თავს, მიწის ძრავ ყოფილი ეპიდემიაც. ერთი ლარმა თუ გადაიტანა ეს წელი და გადაცოცდა რამენაირად მომავალ წელს, ჩამთვალოთ. ნორმალური წელი იყო და მომავალი წელი როგორი იქნება? როგორი იქნება? აი ესე ოსტატურად გადავედი ჩვენი სტუმრის გამოცხადების ნაწილზე. და ეს თუმარი იქნება და დღევანდელი ჩვენი გადაცემის თუმარია მიხეილ ხაგანი. გამარჯობა, გულიანა, ბარონო მოხეილი.
იმადობა. აბა, ბატონო მიხე, როგორ ვარ? რა ვიცი ხარ, ვერო შეხედავთ კაცი, არ ამგონია ცუდათ იყოთ. სანამ თქვენ შემოაწონას არ უჩივით. არა, ჯერჯერობით კი ვართ კარგად, მაგრამ ქით იქით რა გველოდება? ქით იქით უკეთესობა. უკეთესობა გველოდება. ნახვამდის, ნახვამდის. პარტალია პირველ ნახევარში წლისა ცოტა ვალუტის კურსი ცვალებადობისას თქვა ცენაში აღმოჩნდა. ეს ვალუტის კურსი როგორ ჩანს იქ? მაინდა ეს ისეთი დიდი ასოები წერია, რომ აკეთანაც ჩა. ნურმინდით, კარგად შეიძლება დაინახოს კაცმა თუ მოიდობა. 29 მარტს ვეთამაშებთ გერმანიას. მეც ეგუნდა მე ჩემპიონს. რა ანგარიშზე დავდოთ? ჩვენ გარგო, ნუ ახლა მაგას კითხვა თუ უნდა და დღეს აქტუალური. ვეღარ მოიშორებთ მე. მე გითხრათ ახლა რაღაცად, მე გვეთ თქვენ ჩემზე უკვე თქვენიც, ხო? 29 მარტი არის. 29 მარტი არის. 29 მარტი ვერძი ზოდიაქოა. ეს ჩვენ გვაძლევს ხელს თუ გერმანელებს? არა, გერმანელებს. ხო, რა რიცხვი უნდა იყოს ჩვენ გვაძლევდეს? სად უნდა შევიდეს? აი რა უნდა მოხდეს? გეტყვი გეთაყვამზე უნდა შევიდეს კუროზოდიაკში და არ შედის ხო? არა, შედის. არა. რა დაო? გაფიჩინებული. ხუდი რო შემიგდა მეკარშე. ეგერ შესული რო იყოს და გაიგოს რო საქართველოს გერმანია დანიშნეს გამოვა ცოტა. თამაში იყოს და მერე შევბრუნდება. ხო, ნუ 13 მაისი გახსოვთ. ეს სტორეტის პერიოდია, რო შესული კუროში. რა, იყო კუროში, ყველაზე კარგი პერიოდია ქართული ფეხბურთის ხაშოს წარმატებების ყველაზე დიდი შანსი. რამდენ საუკუნეში ერთხელ შედის მზე კურო. ეს არის გეთავა ყოველწას, მაგრამ როცა მზადარა ხარ, რა უქნათ? არა, ინდოეთში თუ არ აგერ გერმანიის ნაკრებს უნარ უყურებს კუროშია შესული. ზადა დაფიჭესი და გვატანსი. გერმანელებმა ისწავლეს ჭკუა და მაისში აღარ გვეთამაშები. მაგის მე. ვეთან აი, ცნული აზრი ხედა? სპეციალური ჩაატყვის. ყოველთვის მაისში კი არ შედის მზე კუროში. მაისში შედის. მაისში შედის. აა, ყოველთვის მაისში შედის. 21 აპრილიდან 21 მაისამდე. მართლა. დი, ტრადიციულად. ეხლა რა შედის სად? აი. ეს 2015-ში რა სადში, რა რაში? როიწოდე. ვიმემ რომ კითხო. თუ ძალიან გაინტერესებს, გეტყვი. იუპიტერი გამარჯვების პლანეტა ლომი ზოდიაქოში. ანუ ლომი მეფეთა ნიშანია, მართავს საქართველოს, მინდა გითხრა, ამიტომ ძალიან დიდი შანსი აქვს საქართველოს წინსვლისა. ყველაფერში. ამიტომ რაც გაკეთდება იგივე სპორტში, იგივე დაპირისპირ საბოლოო ჯამში გამოდგება ქვეყანას. იუპიტერი ის ნიშანია? გამარჯვების მმართველი. გამარჯვება შედის ლომში, მეფეში. აა, მეფეთა ნიშანი. და ეს ლომი არის საქართველოს ნიშანი. კი, კი. ხო არ დავიწყე დაპყრობითი. ამაზე კარგი მომენტია. ფეხბურთივით არ გავმაზრო. ჩვენ ტელევიზიას TV11-ს, ну, თითქმის ერთი წელი გავიდა, ხო? თებერვალში გაიხსნა. 7 თებერვალს. 14-ში. ვერცხლის პერიოდში, კი. რა ჩვენი პატარა ზოდიაქო რო. ნუ, ხა მოდი ასე ვთქვა რა, მერცხული ეს არის ორიგინალურობის სათავე. არაჩვეულებრივი ეგზოტიკური რაიმე თუ არის, ეს მერცხლის მოფერებული. ამიტომ თქვენი იუმორიც გამოირჩევა ორიგინალურობით, ხა იუმორი ათასნაირია, ხო? ვენ ამიტომ უნდა ეცოდოთ პირველ რიგში შემოგთავაზოთ რაღაც ძალიან უჩვეულო, არასტანდარტული იგივე იუმორის კუთხით. ხო? აი ტრადიციული იუმორი ეს თქვენი არ არის. ტრადიციული შეიძლება იუმორინამ გამოიყენოს ან ვიღაცას სხვა. თქვენ უნდა იყოს ძალიან არასტანდარტულები იუმორში. მაშინ წარმოდება თქვენ ხარს იქნება. ო, იმიტომ იუმორინ არის თხის რქა და ერთული თუ რა ვარ? მერწყული. იუმორინა არის ქალწული. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ბაღაშვილებიდან დაიწყო, ხო? აა, ქალწული. იუმორინა რომ შევიდა ბაღაშვილში, როგორც იუპიტერი შედის ახლა მზეში, ლომში. ესე ჩვენ გოროსკოპები არ გაინტერესებს პროფესიონალის გადმოსახედი. ქალწულები ვარ, ქალწული. აჰა, ორი ქალწულის ნიშანი. ცეცხლოვანი ცხენი. რაღაცა მდაბიო ცხოველი. რაღაცა არ ჟღერს. აყავა. ცეცხლოვანი წერი და კატა. არ მოგეწონა. რაღაცა მაინც ხოლმე მწვანე კატა. ან ჯადოსნური კატა. ამაყი კატა. აი აზრს გაძლევს ერთი სიტყვა დაგაკდა. ეგე თქვა ჯადოსნური. ცეცხლოვანის მე რაღაცა ჯადოსნური მოხდება. თაგვით რო ყოფილიყო ცეცხლოვანი თაგვი. რომელი წლიანი ხარ? 75-იანი. 15-იანი. 75-იანი, რანაირი კატა იყო, გაკუცული. გაკუცული ჯერ, გაკუცული კატა. გაკუცული. მაკე, მაკე კატა.
Пиркота, пиркота. Кочили ката, цапала, а рагаца ეს. Самодо Мезоблис. Мезоблис ката. А ეს არის ურდღლის და კატის, რა ესე ვიცი რა. ორია. ურდღელი იაპონურად, ჩინურად ката და რა გინდა ამ კაცს ხშირად მოეფერეთ კაცს. კატა შეიძლება მოფერება, მაშინ აქვს თემა. მოფერები, და მე წვება ხოლმე და კრუტული. აკოფას ბატონომიშ, აი რა. ისე ძალიან საინტერესოა ახლა. მე მგონი ეს თქვენი კოლეგა ძაღლის წელიწადშია, ხო დაბადებული? ძაღლი და კატა. ძაღლი კატა ხო აი როგორ ახლა. იმიტომაც მოგიწიათ თქვენ შუაში ჯაჯდო. აჰა, გასაგებია. ძალიან ისე კარგად პრობლემა. შენ ისე ხარ დაბადებული? მე კეთილ შობილი გველის. აი ჩემი შეცდო არ გაიგო. სიტყვა დაობა. მე ბრზენი ძაღლი. ფატომენ ავჭი კატა არის. არა შეიძლება გეთქვა ერთგული სამართლიანი ძაღლი. აა ერთგული და სამართლიანი ისედაც არის, მაგრამ ბრძენი უკვე ოო. ოო, უკვე სხვა ძაღლი არ არის სამართლიანი. ძაღლი არის ერთგული მარტო. ზოგი სამართლიანი. როგორც გველია კეთილშობილი. მიმიძახისთან, ხო? კეთილშობილი გველი ძაღლის. რა გინდათ გველთან? არაფერი. და თუ ზოდიაკოთი რა? და ეს როგორი გველია, იცით? ეს აღმოსავლური გველი შხამიანი კი არ არის. არა, შხამიან გველზე არა, ეს არის ბავშობელი. მურაბიანი. ნელ-ნელა, ნელ-ნელა რო შემოგეხვევა და მე ბოლოში უკვე. ხო, მაგრამ ისე ნელ-ნელა აკეთებს, მაგდენ ხარ ვერ გაჩერდები. ჩაძინებული თქო. ჩაძინებულზე თუ არ დაგასწრეში არის. და როგორ ჩაძინებულზე, იცი, შემოდგომას რო იძინებ და ფულამდე. დაი რა გველის ქალწულებს? ქალწულებო, შემოკარგებო, ეხლა მოდით ესე ვთქვა, თუ გაინტერესებდა, რა სად შედის? გეტყვი, შავი მთვარე შედის ქალწულის ზოდიაქოში, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს არის მაცნობელი ძალა. როდის? ხილა შედება, უკვე შევიდა. უკვე იქ არის. უკვე იქ არის. 11 აგვისტომდე გასტონს. რამდენი ხნით შედის? აი, ახლა შედის. იქ ერთი თვით შედის და ვერ მოგვიგია სამაში. ყოველ შემთხვევაში გავფრთხილდი ჯანმრთელობას არაკვეთს დუნებებს სამაგერო 11. ჩემ ასაკში მაგისტრი 11 აგვისტოდან შემოკარგო წლის ბოლომდე თქვენ ზოდიაქოში გადმოდის მეფეთა პლანეტა იუპიტერი. აი მერე უკვე რომელი 11 აგვისტოდან 2015 წელს მოიწვის. აი მერე იწყება მანამდე თავდავიწყება. ამარამ ლომში როგორც აუ. აა ხო ლომში ხო შევიდა ხო. მე ეცა ეცა ეხანახე დავიბე. მიდი ამას ჭირდება რაღაცა ის რა რომ ეს რომ შევიდა ეს იგი ეს შავი მთვარე შემოვიდა ჩვენთან ხო? ეს უკვე შემოსულია. და 11 აგვისტოს შემოდის იუპიტერი. ეს მთვარე გადის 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 გადის. როდის გადის? 11 აგვისტოს. აი ეს გადის ის შემოდის. ხო, მოძრაობა. გადადგილიანია. ან ორივე რო შევიდეს არ მოსულა ხო? მოსულა, მაგრამ იყო ეს ლომში და ქალწულში ამ შემთხვევაში არა. ანუ ლომში იქ ლომში იყო ერთად. ჩვენ როდის შემოვიდა? ხო? როდის შემოვიდა? აუ ვიღაცა მე ხარო ჩართოს. ა ვიგაუ ქალწულებო, ვინ გაუღეთ კარები? მე არ ვიჭა, მე არ ვიყავი მას. დეკემბრიდან ეხლა ანუ ახალი შემოსულია. ახალი შემოსული. ჯერ ვერ გზნობ. აი ჩვენი გასაგებია, აგვისტომდე ჩუმად და ფრთხილად უნდა ვიყოთ. მოდი შენ ჩუმათი ყავი, მე ფრთხილად. გავიხოთ რა. იქით რა ხდება? ამ თემზე რას უნდა ვერიდოთ? სანამ შავი მთვარე აგერ ჯიბეში გვიდევს. თემზებთან ფრთხილად იყავით. ეს თქვენი ანტაგონისტი ნიშანია საწინააღმდეგო ქალწულისა. მეთევზე რომელიც თევზს ვერი წერს. მეთევზე და კატა. ისე კატა ვარ. მეთევზე და კატა და თევზი გვერი. მე არ გიჭამს ის კატა? თევზე? ხო. ნუ არ წაიყო. რა ძალიან უცნაური სასტავი შეიძლება. წესი თუ ერთად არ უნდა. მეთევზე კატა და გველიც ყავს იქა. აა გველი მთავარია, ნახე ნაკლებს ლაპარაკოს მეტად გვისმენს. რაღაცა იქ ჩაკეთა. არა და გველს ვამში არ აქვს, საერთოდ არ აქვს მენა როგორც გავა. გეგონო, საბადო. ერთი ქალწულში შემოდის ლომი. ქალწულში ლომი კი არ შემოდის. თუნდაც პირიქით. იუპიტერი. იუპიტერი. ლომი ხო იყო. შავი მთვარე გადის. ეს შავი მთვარე ეს რა ჯანდაბა და გულ. არ ვიცი, ეს თორ შევდა, ეხა გასა. ეს ახალწელს მაინც არ გავა ცოტა ხნ რომ მოვივიხო. ჩვენში დარჩეს, რატო არ აკითხებით ხოლმე? არაფერს ახლა. ყოველთვის გველი არის ინტუიციის სიმბოლო.
აი თუ ისურათ იქნება რაღაცა თქვენ სკავთ აქ კერძო მაგრამ წინასწარმეტყველი არა არა აი გიორგი როგორი იქნება 2000 კითხეთ რამე ჩვენი არქისტვის მადლობთ რაღაცა შემოხვევა დაიწყო ჩაისისინა რაღაცა მე არ მინდა რომ ეს ცხენს მოუყვე აი მე და კატარო დავრჩე მოიცა ჩემზე ვლაპარაკობდით და შენ ხო ხო თევზები თევზს ვაკეთებთ თევზები ხა თან ძაღლის წელიწადში ხარ შენ დაბადებული ხო თევზი შენ გაქვს სასწაული ინტუიცია შენ ხოჩის ორივე ხარ ინტუიცია ესენი თუ პრაგმატიკოსები არიან უფრო ცხოვრებაში იჭერენ იქ რაღაცებს დაუშვათ და მე რიგი თქვენ შემოქმედი ხალხი ხართ ინტუიცია ნახე რა სწორად ვზივართ სადაც არ მივდივართ სულ ყველგან ესე ვსკრები და ეს ორი ინტუიციური ნიშანი მე მინდა დაჟდო მაგრამ არ მაძლევ არ შემოდის ხო ერთხელ დაჯდა და გასწავლე სასწაული იუმორი გაქვს თევზებს აი დახვეწილი იუმორის ერთ-ერთი ნიშანი არის ეს ქალწულებს უფრო როგორი იუმორი უყვართ იცი? ქალური რა. ქალური. არა, არა, ქალწულს არ უყვართ. თურქული სერიალი. აი რა დღეში ვარ ხო ხედავს. რა ესე გახარებული გახსოვს ეს ბოლო. ამიხარდა, იმიტომ პლანეტების ხარდაჭერა ვიგზენი. მაშინ არ მინახავს ესე გახარებული. ანუ ეს თევზები კარგად არის. გოდემდე ოღონ ამას რაღაცა თარიღი. ხო, რაღაც რაღაც აკად შევა მე ეჭვი მაგთან. არა, შენ არცად არაფერი არ გემუქრება წელს და წლის ბოლო რამდენიმე თვე საერთოდ გაკ ფანტასტიკური. აქ შეიძლება აქ ფარველი ანგელოზი შემოდის შენ ზოდიაქოში. თუმარნახული წარმატების შანსი გაქვს. იმათან შავი მთვარე შედის და შეთან პარველი ანგელოზი. არა, არა, ჩვენ ამ დროს უკვე იუპიტერია. უკვე იუპიტერი ეკნევა. ამ დროს შენ პარველი ანგელოზი. და ამ დროს შავი მთვარე დაბოდია ლოს. ჩვენგან გამოსული. და ნეტა ვის დააჯდება. ილოთ იყავი. მაგრამ ერთი დეტალი ახლა აქ ჩვენ ყავს შილდოსანი კიდე, ხო არის? გიორგი კახლავაც აი 23-ში ახლა დეკემბერში შილდოსანში გადადის პლანეტა სატურნი. ეს არის მუხრუჭი პლანეტა. ვაი მე. ამას კიდე მომრუჩი კიდე ვიდო და. ანუ ჯანელიზი გვატორმუზებს რა. ანუ მე ეს რაც ენერგია მაქვს. კაიტელი რაც გაქვს. სოდნავ შემინერდა. რამ როდემდე? ყოველ შემთხვევაში შემდეგი წელიწადის განმავლობაში შანსია დამამუხრუჭებელი ფაქტორები იმოქმედებენ შენ ცხოვრებაში. შენ ხარ ამასაც რა ბოლოს ვერა მოისუნთქე? არა, ამოისუნთქეს ბოლოსში, მაგრამ ბოლომდე ხო უნდა მისვლა. ბიჭო, თივატრევთ, იმამდე მივატრე. არა, 11 აგვისტომდე გაძელი და მე ჩვენთან შემოვა იუპიტერი დაგავლებ ხელს ჩაკეფაში. ბატონებო, წეგან პოლისებში დათოსეუნებოდი რაღაცას კოსმიურ მისიაზე. კი. არ გინდა ეხა ჩვენი რაღაც პატარა საქმე გვაქვს. არა, მაგრამ საინტერესოა კოსმიური მისია. ის მიხედვით ყველა ადამიანი მოდის რაღაც კოსმიური მისიის შესასრულებლად, ხო? იქ შედის არამარტო ხასიათის გარკვეული შტრიხების განვითარება, არამედ იქ შედის პროფესიები. არის ის პროფესია, რომელიც ხელს უწყობს შენს ევოლუციურ ზრდას, თუ პირიქით რგუნავს. არის პროფესია, რომელიც შეიძლება ისე დაგთრგუნოს, რომ დაკარგო ადამიანის სახე, ხო? აი ეს მისია ყველა ადამიანსა. კარმული კვანზე გერწოდებული ამას გვიჩვენებს. რისთვის მოვიდა ადამიანი? თვის ამ მისიას არასრულებს. ევოლუციურად ვერ გაიზრდება. ვერ გამვითარდება სათანადო. ამ მისიას რო დამთავრდება ეს ყველაფერი მაშინ ვიგებთ თუ მანამდე შეიძლება რომ გავიგოთ. ჯობია რომ მანამდე გაიგოთ, რომ დამთავრდება გვიან იქნება უკვე ეს. ხო, როგორ ხო, როგორ რა მისია აქვს დათოს, კი ვიცი, მაგრამ აიც. აი, როცა დათოს პირად ჰოროსკოპს შევადგენთ, მე ეს ვილაპარაკოთ, მაგრამ მიკითხო დათოსაც, მას უნდა სახალხოდ გამომზეურება მისი მისიის. შენ მისია რო ყველა მიწოდეთ, მე რაკენი რო კითხონ. ხალხისგან დასამალი არ აღიარებია. ჩემი ხალხისგან. შეადგინეთ. მითხარით მისია გავირაზმოთ და წავიდეთ შესასვლელზე. 11 აგვისტოს გავდივარ შესასვლელზე. ეს ჩავთვარე მომაშოვნებელი. ისე რომ წაყვეს მისი შესაძლოა. როგორ გინდება? რამე ანალიზებია საჭირო მარტო არ ხო ეს? მათე შორის ის თუნებები, რომელიც შავთვარე შეიძლება მოიტანოს ხეშის კოლეგებს შორისაც შეიძლება იყოს დაპირისპირება და კონფლიქტი, ამიტომ გმართებს ორ მაგით. ამიტომ ხილად იყავით და შეიძლება მხოლოდ ერთი ქალწული დაგჭირდეს. არა, გიდაქნე, მე შენ არ დაგტოვებ. მადლობ. კაფის გარეშე შეუძლებელი. უკატო ქალწულის ადგილი.
ესე უკატობას. ანუ ესე მარტივად მას ვერ შევადგენთ, ხო? და ვერ გავიგებთ მისიას. არა, ზეპირად არა, იმიტომ რომ სეროზული. ზერელე, ზერელეთ რო გავიგოთ. მე ვიცი ჩემი მისია რაც. რა არის შენი მისია? რაც გწუ ჩემი მისია რომ სამყარო დავტოვო უკეთესი ვიდრე მაშინ იყო როცა მე დავიბადე. ცუდი მისია მაქვს. შენ რო დაიბადე ყველაზე უარესი იყო მაშინ სამყარო. შესაბამისად ესე მოდამუხრუჭებითაც როდის. თქოს მე და სატურნი ჩვენ საქმეს გავაკეთე. ეს შეიძლება იყოს მისია? რატო? ბაქი ბუკო. არა, შეიძლება იყოს, მაგრამ რამდენი დასრულებს ეს არის? არა, აი მისიები როგორია მაგალითად? ხო, მაგალითად შეიძლება მოხვედი საექიმო მისიის შესასრულება. და ამ დროს ხარ ჟურნალისტიკაში. და საერთოდ არასრულებ იმას, რისთვისაც მოგიყვანეს. დაუშვა. და ეს მე ვალად გაყვება? არა, მე აბა, პრობლემები შექმნა. მე მოეკითხება ეგ თავის დროზე? აბა რა, უფრო მეტიც აკაც კი ამ ცხოვრება შეიძლება ეგ მაგალითად დაეწყოს ავადმყოფობები, გაცრიებები, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები, რაც ვერ შეასრულა, რაც არ გააკეთა. იმო იქნებ იმ ჩოგანსი გარყვია იქნებ სხვა რამეში უნდა და დავიბენი იცი აქამდე მეგონა რომ სწორად მიგწევდი არა ეს მართალგას როდის მოვიდეთ როცა გნებო 11 აგვისტოს მერე თუ მდე როცა მაგას არ აგვისტო ეს არ გიშლი თქვენ მე არ მიშლი შავთვარე მე მგონი ბატონ მიხეილი იმაშურა ეს შარტა გამოაგზავნი 11-მდე ეს იყოს მოგვიულენს. რამდენ ხანში ერთხელ შემოდის ეს შავი თვალე? თვითონიშანში? Ну, სადღაც 9 წელიწადში ერთხელ. და მან და მეც ახლა მოგვიწეს, არ მოგიდგენია. ბატონებო, თქვენ რა ხართ ჰოროსკოპით? კურო. კურო და კურო ცხენი. კარგია, ეგ კარგია. კურო ცხენი. ცხენი. ცხენი ხართ? ცხენი ვარ. კურო და ცხენი ერთად. გავკუსნეთ აქ. მე შეცხლევანი ხარ თუ ჩეული? კურო და ცხენი ერთად. კი, ნორმალურად ხშეშეს კურო მეგობრობს როგორც თევზებთან, ასევე მეგობრობს ქალწულთან, გადასარევი ურთიერთობებს გავსება. ეხლა ტყუპა შილდოსანთან ცოტა ნაკლებად, მაგრამ ეს არ შეშოსო იქ ურთიერთ გაგება არ არის. მაგრამ ის მაინც ცეცხლის პლატონური სიყვარული. იდეების დონეზე, მოდი თქვათ ასე. კიდე ხო აქ ამ ზოდიაქებს ქვეები და რაღაცეები. კი, როგორ ერთი კიდე. უი, მე გეტყვით ბატონო მიხეილ, ამას წინა დაურგეთ ხეები რა მეზობლები. და ყველა ხემ გაიხარა გარდა ჩემი მიერ დაგვი. რა ხეები დარგით ამისთან? აი ტორმუზი ეგ არის. დაიწყო უკვე. მე დავრგე ნაძვი. ნაძვი არ არის. სამი თვის მე რო გავიარე, ჩემი ხე იყო ამოთხრილი. ნუ მანამდე მოწყენილი იყო მე გაყვითლდა და მოიღუნა და ჩავიდა უკან მიწაში, მაგრამ სხვა გაიხარა ყველა. ვერ მოეფერე მერე იმ ხეს, კაცო. რო ეფერებოდა, იმიტომ გა. სანე, თავი რო დაანებებინა იქნება მოარგულიყო. რასთან? ხო, და ანუ ნაძვი არ უნდა იყოს შენი ხე, ხო? ნაძვი როგორც ასეთი არ არის შენი ხე, მაგრამ ნუ ეს არნიშნავს რომ უნდა გამხმარებო მაინდამაინც წყალი კენა ხوار და უცხი. სხვა მხრიდან. წყალს ხათაშეს ყველა ხეს უცხავ და ვიღაც კაცი ხედავდი დილით მოდიო და უცხავ. ხო და ვაი ბოლოსთვის რომ შევაჯამოთ მაინც უკვე ხინვალი. ჩვენ ქალაქური თუ არა, ჩვენთვის გასაგებია, მაგრამ აყურებლისთვის რას ურჩევთ? ე 10 დღეში, 8 დღეში ახალი წელი მოვა. როდინა შედის ხოლმე? პირველი დღე. შედის არა, 19 თებერვალს შედის 2015 წლის, მაგრამ რახან 19 თებერვალს შეიძლება სულ არ გაგვახსენდეს. 31-ში უკვე პათვის მივაგებთ. ხო, აი ამ ანუ 19 თებერვალამდე ძველი წელია ისე? ისეო ცხენის წელიწადი გრძელდება. იქამდე მთავარია მხიარულად შევხვდეთ ოპტიმიზმის ხაშიოს, რაც მეტი ბავშვი იქნება. ახალდო სუპრასთან მით უკეთესი. ვერ მათხოვებ ბავშვი. უი, ის დამოუწდა მე თქვა. ახალზე შეხვდა ხო TV11-ზე ჯობია. ჯობია, იმიტომ რომ იუმორით სავსეა, შემოკარგება და დადებითად დაიმუხტები და მთელი წელი რაკვევად მერე ეს დადებითი მუხტები. ძველი ახალი წელიც ხო? აბა რა 19-ში. და მე რო გადავიდე სხვა არხზე და დავამოხრუჭო ერთი წელი, რა არის? უაბრავი არხია და სამუხრუჭებელი, ხო? თანამდებობაც ექნება. ასე რომ იმედი მაქვს, რომ იქნება კარგი წელიწადი, ბედნიერი საქართველოსთვის, თქვენი გადაცემისთვის იქნება ძალიან ბევრი ახალი ორიგინალური იდეები, ახალი იუმორისტული შეიძლება ხედვები და ახალი პროექტები. თუ რა თქმა უნდა, არ აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენი კოსმოსური მისია რამე სერიოზული ანალიტიკური გადაცემის მომზადება და თქვენ მაიმუნობდით ამდენი ხანი. მე კიდე რა დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ რომ გიყურებით. დღეს ჩვენთან სულ რა იყო? მიხეილ ცადარე. დიდი მადლობა.